დილა მშვიდობის. დღეს მართლა დილა მშვიდობის, ადრეა ვდექი. არსად არ მეჩქარება საერთოდ. არსად საერთოდ. ვიფიქრე ნორმალურად დავიწყებ მეთქი ვიდეოს რა, ანუ ასე ჩაცმის სტილს რაღაცას უზავ, მაგრამ ისევ ამის ქვეშა მაქვს დამალული ტანსაცმელი. რაღაცა ცოტა ისეთი ამინდია. ნაწვიმიც არის. ეხა არ წვიმს, მაგრამ აი არა გახსნილი ცაა, რომ ზე გამოვიდეს. ჩემ თავს ვპირდები, რომ ზე რო გამოვა, ამას გავიხდი. ანუ ვპირდები იმასაც, რომ დღეს ეს უნდა გავრეცხო. ნუ თუ კაი ამინდი იქნება, რომ გაშრეს, თუ არა და ეს ზუზად მაცვია და შეხორცებული მაქვს რო იტყვიან და რანაირად გავრეცხავ ამას. ვაიმე, ეხა ვის ავანთე? გამათბობები. ანუ სადღაცას რომ ვიტყვი, რომ ფეჩი ავანთეთ, თქვენ იგულისხმეთ, რომ მე გამათბობელი ვიგულისხმე. უბრალოდ თქვენ იფიქრეთ, რომ მე ეს ვიგულისხმე. ზოგადად, როდესაც რაღაცას ვამბობ, თქვენ უკვე იცით, რომ რაღაცას რომ ვამბობ, რაღაცა სხვას ვაფიქრობ. ეგ შეეხება კვირის დღეებს, ეგ შეეხება რიცხვებს, ასე კილოგრამებს, რომ უნდა ვთქვა 70, ვამბობ 30-ს. და აქ აღარ უნდა იკითხოთ, რატოა. შოთა. გუშინ მომიტანეს ორი სარეჭკა, აი რო ვამბობდი. ეგ. ხო და ერთი ცოტა შავ-თეთრი არის და მეთქი იმას მორჩები თქო დღეს რა, გუშინვე წუხელ და ნახევრამდე რომ მიველი მაგრად მეძინებოდა და წავკლდი. ანუ ერთი ძალით ვერ დავხატე ბოლომდე. ამ ბოლო ხანებში რას დაუკვირდი, რომ მეძინება. ეს რა მაქვს? ანუ რო აი მეძინება თვალებიდან როგორც წყალი ასე გამდის ცრემალი. მე მგონი ვდნები. რა კარგია რომ შემოხვალ დალაგებულ კუხნაში. ისედაც დალაგებულია ხოლმე, მაგრამ გუშინ რო ძირის ძირობამდე დავალაგე, ხა ფსიქოლოგიურად დალაგებული ვარ ჩემთვის. ანუ სანამ ერთი ორი დღე გავა და რაღაცა იქ რაღაცას დააგდებენ, იქ რაღაცას დააგდებენ, რაღაც. ეს ხო არ ჩავდო აქ ახლა ეს. დავჭრი ამას. აუ, დანა დავკარგე. იცი რომელი დანა? ასეთი დიდი დანა შავტარიანი რომ მქონდა და სულ იმას რომ ვხმარობდი ხოლმე ხელში. ეგ დანა აღარ არის. ნაგავის გაყოლებაზე შანსი არ არის, იმიტომ რომ არ არსებობს ეხლა ზუსტად ამხელა დანა არის, ის ნაგავს გააყოლო ისე რომ ვერ დაინახო. შანსი არ არის. და ზოგადად არ ვიცი, რომ აი ნათლელში ან აფრცქვენში დავდო. არ ვიცი, აი პატარა დანასაც კი არ დავკარგავ. სად შეიძლება იყოს ვერ ავხვდები. ოპას. ჩავდებ ის ფასადებში. ერთი წამით. აი, კაკი ის ქათამი უნდა მოვკლა რა. შა! როგორც კი თვალს მოვეფარები, გამოდის და კატებს უჭამს საჭმელს. ეგ ბატი ეგ. ეგ აქლემი. ეხლა მოდი მაგ. შენ არა, ეს კატა გაიქცა. თვალი ვერ მოვკალი, კატა ისე გაიქცა იმაში. აუ, კატაზე გამახსენდა. ხო უნდა გაგეჩუქებინაო ეგ ორი ცალი კატაო და რატო აღარ გააჩუქე? უნდა გამეჩუქებინა. გახსოვთ რო გითხრათ თუ ვიღაცა მომწერა მეთქი რომ მარკეთილში უნდა ჩავეყვანა კატები. მიუხედავად იმისა, უკვე კაი ხანია მე ამათ ვზრდი და რაღაცა, ალბათ ერთი თვის წინ. მომწერა, რომ ერთი კატა გვინდაო, ბავშვს უნდაო ერთი კატაო და ყავთ ხო და მეთქი კი მყავს და სურათები ჩავგიდე, მაშინ მყავდა სამი. ისიც სანამ მანქანა შეიწირავდა და მოკლედ აარჩია იხლა რომლებიც ყავს დარჩენილი, ეგ აარჩია, ერთი აარჩია და ანუ ხასიათები ვუთხარი რა, რომელი როგორ იყო ეხლა ხო ვიცი როგორები არიან და მაშინ ორივესო იმას ვიზაო. წავიყვანო და მოკლედ მეორე დღეს უნდა ჩამეყვანა. ვარკეთილში ორი დავაბანდი, გავასუქთავდი, გავაწკნევი და ის. ხო და მეორე დღისით დღე მომწერა, უბრალოდ მესამე, აი მეორე და მესამე დღისით უნდა წამეყვანა და მეორე დღისით მომწერა, რომ სოფელში მივდივართ ვიღაცა დაგვიღუპაო ვიღაცაზე თქვა და რომ ჩამოვალთო აუცილებლად მოგწერო. ეგ იყო და ეგა. ხო და იცი რა მიკვირს, ეხლა ძალით ხო არ ვატანდი. არ ვატანდი ხო არ მithქვია გინდა თუ არ წაიყვანე. აი ეგეთ რაღაცაზე ელემენტარული ჩემი აზრით უბრალოდ უნდა რომ აღარ მინდა მაინც თქვა. იმიტომ კი არა რომ ვაიმეს არ წავიყვან და რა მნიშვნელობა როგორ და არ როგორ მოვა არა. მე არაფერი არ დამკლებია საერთოდ. მაგრამ ელემენტარული არის ეგ, რომ სხვა მიზეზს მაინც ნუ მოიფიქრებ და თუ არ გინდა თქვი რომ აღარ მინდა. და ძალით ხო არ ვატანდი. სინამდვილეში გამიხარდა რომ აღარ დარეკა და აღარ წავიყვანე, იმიტომ რომ ნინო ძალიან განიცდიდა და აღარ უნდოდა ამათი გაშვება. და მეც რაღა დაგიმალოთ, აი ის იმ კატაზე მაქვს რაღაცა სხვანაირი ორივე ხო ძალიან მიყვარს, მაგრამ ეს თეთრიანი ხო გითხარით რამდენჯერ თქვენთ, რომ სხვანაირი დამოკიდებულება მაქვს. ეს უნდა ჩავიცვო, თორემ ფხაჭნი ანუ. გუშინ ეს რო არ მეცვა, კაი ამინდი რო იყო და რამდენჯერაც გავჩერდი, ის კატა ხო ამოდის ესე ტანსაცმელზე და თლათ რომ მეცვა, კანზე ამოდიოდა რა, ასე ესე ეხა დავდგებ იქ და განახებთ როგორი დამოკიდებულება მაქვს ამ კატასთან და აი ეს აქლემი უნდა ვცემო, აი ეს აქლემი. აი ეს აქლემი. და ეს ჩემი ბავშვები ხო კაკი ბავშვები არიან. რაო ჩემო მშვენიერები. რაო ჩემო მშვენი, ეხა დავდგებ. და უნდა განახოთ დამოკიდებულება. აი იცი როგორ გრილაა, მაგრად. მე არაფერსაც არ მეტყავ. აი ეს როგორ გავუშვა. ხახრებო, ეს როგორ გავუშვა, ეს ჩემი ბავშვი. იცით რა ტკბილი. მოდი, ჩემი გოგო, მოდი. აი ეს ბავშვები უნდა გამეშვა. სად უნდა გავუშვე? აი მათ გავუშვებ მე სადმე. ძალიან თბილები და რაღაცნაირები არიან რა. კაცი ეს მახინჯი თათო რატო ურტყავ? მე ჩემო ლამაზი. ფიები ხო გაჭამა? მე და გაჭამა. რა კაკი გოგოები ხართ? ხო და ესე იგი არ უნდა წაიყვანა და ეს ეხლა კამერას ახედავს, ეს არის კამერის გიჟი. ხედავს ეხლა რომ რაღაცა ჩაას იქ და მოძრაობს. გოგო შენ ახარ იქ, გოგო. ეხლა რომ მაღლა უნდა წავიდე მე? ამათ უყვართ ძალიან ესე ხელში. ის შავი შანსი არ არის, ესე არ გაგიჩერდება. აი ხო ჩემი გაზრდილია და უზორმოდ მოყვა საგე იქ ჭამს. ესე არ დაჯდება. ძალიან ის არის უკარებაა ეს. ეს ნახე, ეს სახეზე რომ მეფერე. ამათ უყვართ ეს ხელში რო ავიყვან და დამეჭერ. დიდი კატა რომ მყავდა იმისი დედა, იმასაც უყვარდა რო ავიყვანდი ხოლმე, როგორც ბავშვი ესე მეჭირა და იჯდა. ჩახტით ეხლა უნდა წავიდე მაღლა. კაი? გოგო. ჩემი ლამაზი გოგოები. ჩემი დახატული გოგოები. წავალ ეხლა. ჩახტი, ჩახტი. ჩემი ეს უნდა წავისვა. იოდი. გუშინ მინდოდა და ვერ მოვახერხე. ეხა. ეხა მოგვხდება ვაიმე ჩავარდა. ჩავარდა გოგო ჩავარდა ისა დებილი. ვაი მამალა უნდა გაგაბწარო შენა. დაიყივლე მიდი. მიდი. მე რა პატარა და რა დებილია. წადი ქალ უკან მოჩოდი რა. წავედით მაღლა. კუდას დავუყარე საჭმელი და ეხა ვყურებდი რა ის რაღაცა კანი სადაც ესე აქერცლილი და ის ქონდა, მოშუშებული აქვს და რა ვიცი. ნე შეიძლება კანილია. კი გამისკდა, მაგრამ არ ვაგდებ. არ ვაგდებ. ეს ვინც მაჩუქა? ეს და რამდენიმე ყვავილი. ალოე ვერაც და ბევრი ყვავილი მაქვს, მოკლედ ესენი არის იტალიიდან გამომიგზავნე ეს ყვავილები. ხო და ესა. აპრილში ბზია არ ვიცი მიყურებ თუ არა. რამდენიმე დღის წინ ჩამოვიდა საქართველოში რამდენიმე წლიანი წასვლის შემდეგ, მოკლედ ემიგრაციაში იყო ჩვეულებრივ როგორც ბევრი სხვა და ჩამოვიდა საქართველოში და აღარსად აღარ აპირებს წასვლას და ძალიან გამიხარდა ემიგრანტი დაბრუნდა თავის ოჯახში და ყველა ემიგრანტს გისურვებთ, რომ ისეთი სიტუაცია შეგქმნოდეთ, ისეთი, რომ აღარ იყოს ის გარემოება, რომ იყოთ თქვენი ოჯახისგან შორს და მოშორებით. ძალიან მიხარია. და ეს ყვავილებს ვინც მაჩუქა, იმ ყვავილებს რო უყურებ ხოლმე, სულ მახსენდება ის ადამიანი და მოკლედ სანამ ეს ესე გამომაჭყიტებს ხოლმე ეზოდან და მაღლა, ანუ ყველა მახსოვს. და ძალიან გამიხარდა, რომ აღარ მოუწევს თავის შვილებიდან და შვილიშვილისგან შორს ყოფნა და იქნება თავის ოჯახში, მიხედავს თავის საქმეს და რა ვიცი. ყველა ემიგრანტი ჩამოსულიყავით თავის დროზე. აი იმას რა ვუყო? აი იმ ფუმფულაზე რა ვუყო? ძალიან ის ხო რბილი და თბილი რბილი ბეწვი აქვს. ამას ეს სხვანაირი ფუმფულა არის. კრუტუნი გიყვართ? მე ძალიან ეს რელაქსი არის ეს ჩემთვის, ეს ხმა. ნუ მიკინი, გოგო, ნუ მიკინი, გოგო. გოგო, ნუ მიკინი, გოგო. მოიკუნტა. მოკუნტულა. წედი, ჩახტი. არა. არ უნდა. ჩახტი ჩემო ლამაზ, ჩადი, ჩადი ჩემო სიხარული, ჩადი. იცით აქ დავაბრძანოთ და წავიდეთ მაღლა. აჰა, შეიტანე ეს ყავის ჭიქა და გამოდი დაგვარცხე. გრილა ღმერთო. რატო არ გაცვია ისა? შეიტანე. ოი. ვხატავდი ეხლა და თითქმის ბოლომდე მივედი, ცოტაღა დამრჩა. რაზე მიგაყუდოთ? ცოტაღა დამრჩა. ხო და უნდა გაშრეს ეხა ეგ, რომ მერე ზემოთა შავი ფენა დავამატო. მანამდე აი მე გუშინ აი იმის ჩამოხევა და გადაგდება მინდოდა და სულ გამოვყარე, რაც კი ზედი მეტი რამე იყო გადავყარე და ვაპირებდი ეს უნდა ჩამოვხერხო, მეთქი ნახევარი დავტოვო. დედა, ეს არ უნდა დაშალეს? აუ, მინდა რომ დავშალოთ ეს წელს მაინც. ეხლა რო თმას დაგვარცხნი, გაიქცევი და ხალატსაც ჩაიცმევ და ისე შეჭამ საჭმელს. არა ვიცი, დილით უნდა გავაკეთო რამე საჭმელი, რომ მერე ისევ იმ ადამიანებს მივხელო. მიყვარს ხოლმე, როდესაც დავალაგებ. მაგისი მეორე დღე, რომ ანუ ისეთი სარბენი და რაღაცა აღარ მაქვს რა დასალაგებელი და უკვე ჩემ საქმეს მივხედავ. გუშინ მაგრად მეზარებოდა წუხელ, მაგრამ დაუთავებულებით შევალაგე და ბედნიერი ვარ ეხლა, რომ შევალაგე და აღარ მილაგია იქ იმით. კაცო, გუშინ არ დაივარცხნე ეს რა არის, როგორ არ გაქვს ლანჭული. დავასვენო კიდე. ესე მოკლედ. აი, რა აკივლებს იმ ქათამს, თუ ვერ გათენდა. დე. იქ პატარა ჯამში რო ისიდა, რა ქვია, ბრინჯი, ეგ ხომ ამაზე იყო. არა უშავ რა კაცო რა. იონებს შეჭამა. გავაკეთებ ეხლა სხვა რამეს. ერთი ბანკა მაქვს პლასმასის სოკო და. <laughs> პლასმასის სოკო. ხო იცით, რო არ იხარშება და არ იწובה, უბრალოდ უნდა მიაგდო, მოაგდო და გადაყლაპო ხო და. გამოვიტანე ხა მაგას, უბრალოდ ვადუღებ, რომ ჩემსკენ მოიცით ცოტა. რომ მაინც არ მოიხარშება, მაგრამ მაინც ორჯერ ვუცვლი ხოლმე წყალს. ხო და მანამდე რა ვიცი, სხვა რაღაცას მოვიფიქრებ რა. აჰა. წერენ კვერცხი ხო არა გაქვს გასაყიდი, ანუ სანამ ერთი კვირის წინ ორჯერ გავყიდე კვერცხი, ნუ ორი კვირის წინ. წადი ხალათი ჩაიცვა. ესეც აიყოლე. მე და გავაგერიჯე ბავშვთმა. რა იყო დე? რა უყო, აბა? აი ეს ძვრება სულ. ახლანჭული რო აქვს. ხო და სააღდგომოდ კვერცხი უნდათ რომ იყიდო. გავყიდე სინამდვილეში. ეხლა ამ პერიოდში ჩვენ რო არ ვჭამთ. ვაიმე დედა. დაგროვდა. ნინო, კარი! დატოვე. რა გინდა? კარი რატო დატოვე ღია? ხო და ეხაც მწერე რა, მაშინ მარტყოფის ჯგუფში დავწერე, რომ კვერცხი მაქვს მეთქი გასაყიდი და ვისაც უნდა და ეგრევე გაიყიდა და მეორეთაც გაიყიდა და ეს არის. კიდე მწერენ და მეთქი აღარა მაქვს. ხო, დღეს უნდა დავნაყოთ ენდრო, გავამზადოთ, მოვხარშოთ. ხო და ამ ყველაფერს თქვენთან ერთად გავაკეთებთ. ეხლა რა ვიცი, შევალ ეხლა მარაგში თუ პადვალში და ავიღებ რა რისი გაკეთება შეიძლება. ანუ საჭმელები რა შეიძლება რომ გაკეთდეს. დღევანდელი დღეც და ხვალინდელი დღეც. უკეთ წავედი ხა. ცოტა ის, ცოტა ეს. აი გუშინ გავხიხე, დავაკვდი გასცა, დავაკვდი და ეს ბრინჯი, ეს ვერმიშელი, ეს რა ვიცი და ესე და ივსება ისე. თვალები მიხატული გაქვთ დასხმის დროს? მე არ. აი ეხლა მე არა და ის არ ვიცი კაცო, მე არ დამიყრია, მე არა, მე დავყავი. აი, წავედი ხარ ეხლა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. მე შევუდგეთ საქმეს, თორე გაგვაგდებდა.